მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელი სიუჟეტის თემა ფეხბურთის ნამდვილად არაა, ცირეხნით მსოფლიო ჩემპიონატის ციებ ცხელებაში მაინც უნდა დაგაბრუნოთ. Албат, როგორც ბევრ სხვა ადამიანს, თქვენს პატრიოტული სიამაყე დაგეუფლათ, როდესაც გაიგეთ, რომ ხორვატიისა თუ სხვა გუნდების მაისურები საქართველოში შეიკერა. ეს ნამდვილად ასე იყო, მაგრამ არსებობს ერთი თუმცა, და ეს თუმცა დაკარგული ინვესტიციაა. თქვენ ახლა კადრში ხედავთ 2015 წლის 25 აგვისტოს გავრცელებულ განცხადებას, რომელსაც ხელს ისეთი მსხვილი ბიზნეს კომპანიები აწერენ, როგორიცაა პუმა, ადიდასი, ნაიკი, ნიუ ბალანსი. კომპანიების საერთო სათქმელს სამართლიანი შრომის ასოციაცია აჟღერებს. წერილში ზემოთ აღნიშნული კომპანიები დავით სერგეენკოს გონივრული მინიმალური ხელფასის დაწესებისა და ღირსეული შრომითი კანონმდებლობის შექმნისკენ მოუწოდებენ. წინააღმდეგ შემთხვევაში არ განიხილავენ საქართველოში საკუთარი ოფიციალური წარმომადგენლობის გახსნას. სწორედ ამიტომ ხორვატიისა თუ სხვა გუნდების ფეხბურთელებს არა ნაიკის მიერ საქართველოში დამზადებული, არამედ ნაიკის მიერ აჭარა ტექსტილისგან შეძენილი მაისურები ეცვათ. საქსტატის მონაცემებს თუ გადავხედავთ, 23500 ადამიანს მიეცემა 100 ლარზე ნაკლები ხელფასი, ანუ ხელის შესახებ 80 ლარზეა საუბარი და ძალიან ხშირად ეს კატეგორია ადამიანების არიან მაგალითად ექთნები, რომელიც ზოგიერთი სახელმწიფო პოლიკლინიკებში მუშაობს. 2018 წლის მონაცემებით საქართველოს 191000 მოქალაქეს თვეში 100 ლარზე ნაკლები, ხოლო 110000 მოქალაქეს 100-დან 200 ლარამდე შემოსავალი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ სამედიცინო სფეროში ჩართულ პირებს პირდაპირი გაგებით სხვა ადამიანების სიცოცხლესა და ჯანმრთელობას ვანდობთ, მათ შორის არ არის რთული ისეთი ექთნების პოვნა, ვისი თვიური გასამსჯელოს 200 ლარს უტოლდება. ნათელადია სამიძე, ვმუშაობ რეფერალში. მე ვარ სანიტარი. არის ძალიან შრომატევადი სამუშაო. ყოველ მეოთხე დღეს ვმუშაობ. არის დღეღამის განმავლობაში, ფაქტიურად მეორე დღე მეკარგება, იმიტომ რომ თაღლილი მოვდივარ და არის ძალიან მინიმუმი ხელფასი, 200 ლარი და ეს 200 ლარი არაფერი არ არის ოჯახისთვის. ფაქტიურად სხვა დროს ვეღარ იმუშავებ. აი სამართლიანს ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ ფაქტიურად დღეღამე ვმუშაობთ და არ არის ის ანაზღაურება, რაც უნდა იყოს. არ არის საკმარისი ოჯახისთვის, რომ 200 ლარი რა არის არაფერი. როგორ ცხოვრობთ და ეხლა ველოდები სოციალურს და მაგის იმედი მაქვს, რომ 200 ლარით მეშვილებს ამდვილად ვერ ვაჭრებ. რადგან გიგით, რომ ეს სამუშაო გააქცევთ? აი, მიღირს რა, მეტი სამუშაო არ არის, იმიტომ რომ მე არ ვიცი ენები, რომ სხვა სამუშაოზე ვიმუშაო და მეტი ანაზღაურება მქონდეს და რაც ვიცი ეგ არის. ოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებს შორის საქართველოში ამჟამინდელი თვიური მინიმალური ხელფასი ყველაზე დაბალია და 20 ლარს, ანუ 8 დოლარს შეადგენს. იგი ახლოსაც კი არ არის აზერბაიჯანის, სომხეთის, მოლდოვის, უკრაინის, რუსეთისა და ბელორუსის მინიმალურ ხელფასებთან, რომლებიც ამგვარად ნაწილდება. აზერბაიჯანი 76 დოლარი, სომხეთი 114 დოლარი, მოლდოვა 115 დოლარი, უკრაინა 123 დოლარი, რუსეთი 112 დოლარი, ბელორუსი 156 დოლარი. ადამიანების დიდი ნაწილი, თითქმის დასაქმებულთა 20% იღებს საარსებო მინიმუმზე ნაკლებ სრული განაკვეთის შრომის დროს. ეს წარმოუდგენელია, გამომდინარე იქიდან, რომ ამ ლოგიკით მაშინ, ესე იგი, შრომა უფრო ზვირიღირს, ვიდრე შესაბამისად უმუშევრობა, ხო? ამიტომ ეს უნდა შეიცვალოს ერთხელ და სამუდამოდ, უნდა დაწესდეს მინიმალური ხელფასი, რომ ადამიანმა ელემენტარული შრომის საფუძველზე შეძლოს მისი როგორც ფიზიკოლოგიური და ფიზიკური, ისე სოციალური შენარჩუნება და ფუნქციონირება. მინიმალური ხელფასის ღირსეული ოდენობით დადგენის იდეას იზიარებს უმრავლესობის წევრი დიმიტრი ცკიტიშვილი. მისივე შეფასებით მნიშვნელოვანია, რომ მინიმალური ხელფასი და მასთან დაკავშირებული საკითხები არ გახდეს სხვადასხვა ხელისუფლებისთვის როგორც სპეკულაციის, ისე ერთგვარი პოლიტიკური ქულების მოპოვების მექანიზმი. იდეაში უნდა იყოს მინიმალური ხელფასი, მაშინ როდესაც ასე ვთქვათ, არ არის ძლიერი ტრადიცია დასაქმებულებსა და დამსაქმებულებს შორის მოლაპარაკების და ასე ვთქვათ ესეთი გზით გადაწყვეტილების მიღების, ამიტომ მე ვფიქრობ, რაღაცა საბაზისო სტანდარტი უნდა იქნეს დადგენილი სახელმწიფოს მხრიდან. მეორეა, რომ
პრინციპში მინიმალური ხელფასის მიღება რაზე უნდა იყოს მიმული, ანუ რამდენი უნდა იყოს და როგორი ფაქტია რომ უნდა იყოს არსებობ მინიმუმზე მეტი, მაგრამ რეალურ არსებობ მინიმუმზე მეტი და ალბათ გამოანგარიშება საუკეთესო მოდელი არის ხოლმე რომ საშუალო ხელფასიდან გამოიანგარიშება. სასახად მე ფიქრობ რომ მაგეთ უნდა წავიდეთ, რომ ეს მინიმალური ხელფასი დამკვიდრდეს და გასავარი იყოს მისი ყოველწლიური თუ არა ორ წელიწადში ერთხელ გადაანგარიშების მექანიზმი, რომელიც რაღაცა ფორმულას მიებმება და არა სუბიექტურ ბრძოლას კონკრეტული ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის, რომელიც იქნება ხელისუფლებაში და მათ პირად დამოკიდებულებს. არა მომ დაიღოს კონკრეტულად კანონში გაწერილი სქემა თუ როგორ მოხდება და რა პრინციპებზე დაყრდნობით მოხდება მისი გადაანგარიშება. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის რომან კაკულიას ცნობით კი მინიმალური ხელფასის განსაზღვრა მნიშვნელოვანია. თუმცა წინასწარ უნდა გაანალიზდეს რისკები, რათა მინიმალური ხელფასის დადგენამ ქვეყნიდან ინვესტიციის გადინება არ გამოიწვიოს. უფრო შორს მიდის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი რომან გოცირიძე, რომელიც მინიმალური ხელფასის დაწესებაში სარგებელზე უფრო მეტს უარყოფით ხედავს. მე არ მეგულება ადამიანი, რომელმაც შეიძლება თქვას, რომ მინიმალური ხელფასი დღეს არის საკმარისი ღირსეული ცხოვრებისათვის, მაგრამ ამ საკითხის მოგვარება მხოლოდ ეს შეფასება არ კვარაცხადია. იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევხედოთ ამ თემას ციფრებით, მთლიანობაში მინიმალური ხელფასის შემოღება როგორც წესი არის ასეთი მაგალითებით, რომ ბიზნესი რეაგირებს ხოლმე ამას ტკივნეულად, ანუ შენ აწესრიგებ ერთი კატეგორია ადამიანების პრობლემას, მაგრამ პრობლემა იქნება სხვა ასევე დასაქმებულებს, იმიტომ რომ აქ არ არსებობს ეს ცალხრების შეხედვის, უნდა დაითვალოს ეს ყველაფერი. ამიტომ ამაზე მიმდინარეობს სწორედ ახლა განსაკუთრებული მოკვლევა, რომლის შესახებაც შემდეგაც უნდა დადგინდეს, რა ტიპის დანაკარგებზე შეიძლება ისაუბროს ბიზნესმა ასეთ შემთხვევაში და არის თუ არ ეს იმ ზემოქმედების ხარისხს იქონიებს, რომ ბიზნესმა შეიძლება სერიოზული დარტყმა მიიღოს. მინიმალური ხელფასის დაწესება არაფერს იკეთებს არ მოიტანს, თანს პირიქით ეს გამოიწვევს ისეთ რეგულირებას, რომელიც საბოლოო ჯამში შეამცირებს ხელფასების რაოდენობას მინიმალური ხელფასის დაწესების შემთხვევაში. ბევრი ადამიანი დაკარგავს სამუშაო ადგილს. პარლამენტში ამჟამად დარეგისტრირებული საკანონმდებლო პაკეტით იმცირე ბიზნესზე, რომლის ბრუნვაც არის 500,000 ლარი, შესაბამისი კანონი არ გავრცელდება 5 წლის განმავლობაში. მინიმალური ხელფასის დათვლისა და დადგენის საკუთარ მოდელს საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების თავმჯდომარის მოადგილე რაისა ლიპარტერიანის გვთავაზობს. ანი შემოთავაზებაა ის, რომ დაწესდეს მინიმალური ხელფასი, რომელიც საწყის ეტაპზე იქნება საშუალო ხელფასის 30% მაინც. კონკრეტულად ეს თანხა დღეის დგომარეობით არის 320 ლარი. თუ გადავხედავთ სტატისტიკის ეროვნული დეპარტამენტის სამსახურის მონაცემებს, აღნიშნულ თანხაზე ნაკლებს იღებს თითქმის 127,000 დასაქმებული. შესაბამისად ვფიქრობ, რომ თუ მინიმალური ხელფასი დადგინდება ამოდენობის, მინიმუმ ამ ადამიანების ყოფას გაამჯობესებს. ის მინიმალური ხელფასის ოდენობა, რომელსაც ჩვენ ვამბობთ საწყის ეტაპზე და რომელიც ვფიქრობ, უნდა გადაიხედოს ყოველწლიურად, არ არის იმ ოდენობის, რომ რაიმე ასეთი უარყოფით ისე გავლენა პოვოს თუნდაც ბიზნესზე. ინტერნეტ თუ სხვა სივრცეში ხშირად ნახავთ ვაკანსიის ისეთ პირობებს, სადაც აღწერილი საქმიანობისთვის განკუთვნილი ანაზღაურება 200-დან 250 ლარის ფარგლებში მერყეობს. აი ნიმუშიც. ერთ-ერთი კომპანიის მიერ გაყიდვების მენეჯერის პოზიციაზე გამოცხადებულ ვაკანციაში მრავალი შესასრულებელი ვალდებულების საპირწონედ ანაზღაურება საწყის 200 ლარს ითვალისწინებს შესაძლო მისაღები ბონუსებით. ის რომ ვიღაცა კონკრეტული ბიზნესმენი შეიძლება ამით მოგება შეუმცირდეს, ეს არ უნდა იყოს არგუმენტი. არ შეიძლება ზოგადად ბიზნესისა და საზოგადოების ერთმანეთისგან გამიჯნა, ხო? ესე იგი, ჩვენ ეკონომიკას ვემსახურებოდეთ, ეკონომიკა უნდა გვემსახურებოდეს ჩვენ, ხო? სრული აბსურდია, ხო? აქედან გამომდინარე იმის ლაპარაკი, რომ ვინმე შეიძლება დაზიანდეს. ეს რაც შეეხება სამუშაო ადგილებს, წარმოიდგინეთ 230,000 ადამიანს გაუჩნდება უფრო მეტი შემსყიდველობით უნარიანობა. ანუ მათი შემსყიდველობით უნარიანობა გაიზრდება. ისინი დახარჯავენ სწორედ ქართულ ეკონომიკაში, ფუც რაც წაახალისებს ეკონომიკას და უფრო მეტი სამუშაო ადგილი გაჩნდება, არათუ შემცირდება. ადამიანები ამჯობინებენ, რომ მიიღონ სიბღარების ხარც მიღმა დახმარება, ვიდრე დაიწყონ მუშაობა თქვა 200-300 ლარიან ხელფასზე და რაც არის ლოგიკა. ამიტომ ამაზეც უნდა ვიფიქროთ, რომ ეს თანხა ასევე გამოათავისუფლებს სახელმწიფოს იმ დანახარჯებს, რომელსაც ის მიმართავს იმ შემწეობებზე, რომელსაც გასცემს სიღარიბის ხარც მიღმა მოსახლეობის მიმართ. ანუ ეს არ არის მხოლოდ რაღაც კერძო სექტორის და კერძო ბიზნესის პრობლემა, ეს არის ზოგადი პრობლემა, რომელიც სახელმწიფოში არსებობს და თანაბრად მიემართება როგორც კერძო სექტორს, ასევე საჯაროს.
საქართველოს მოქმედი შრომის კოდექსი მინიმალური ხელფასის ოდენობას არ განსაზღვრავს. ამ საკითხს პირობითად არეგულირებს საქართველოს პრეზიდენტის 1999 წლის ბრძანებულება, რომლის თანახმად მინიმალური ხელფასის ოდენობა თვეში 20 ლარია. მოგვიანებით 2005 წლის ბრძანებულებით აღმასრულებელ ხელისუფლებაში დასაქმებულ მოსამსახურეთა შრომის ანაზღაურების მინიმალურ ოდენობად 125 ლარი დადგინდა. როგორც ხედავთ, სპორტული სამოსისა და აქსესუარების სფეროში 4 წამყვანი კომპანია არა გონივრული მინიმალური ხელფასის ოდენობის არსებობამ, როგორც ამას ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრელები ვარაუდობენ, არამედ არარსებობამ დააფრთხო და ფაქტობრივად მილიონობით ინვესტიცია ქვეყნის მიღმა დატოვა.